ოხ. ოხ, ბიჭო. სა ვართ, ძმა? აი ხანე ვართ ისე. ეს რა პარტიკლებია? არ ვიცი. დღე არიან ძმა. ოხ, ძმა. დღე ერთი აქ მომიყვანა აზრზე არ ვარ რა უნდა შემოდის აკვირდება და მერე გადის. დღე ორი გამიყვანა თავის ლაბორატორიაში და რაღაც ცხოველებთან ერთად ჩამიტარა თები. დღე სამი მე მგონი ხვდები რასაც მიპირებს და ალბათ ჩემი ბოლო დღეა და შენ თუ ამას ნახავ და აქ მოხვედი, გაიქეცი რაც შეიძლება მალე, იმიტომ რომ იცის რომ აქ ხარ. კი, დარწმუნებული ვარ რომ იცის, იმიტომ რომ წეხან მაგან ჩაგვკეტა. რაიო? თქვენი დროც მოვიდა. ვახ, ძმა. გამოვი ძმა. ლუკა, გაჩენ. მაგარი რიცხებია ძმა. ვახ, მე წევიდა. ვახ, ბიჭო, ახლა რა ვქნათ? ა? პირის რა განგდი. რა? პირის უნდა. კი, კი. მოზა დიდი ხანი უნდა. ვახ. წამო, წამო. წამო ძმა აქედან დავაღწიოთ. ვახ, ვახ, მეც. ლუკა, ლუკა, გაჩი, გაჩი. აი, გავირკვდება. ეგა. აა, რა ვიბოდი. წამო, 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 წამო. ვახ, გარეთ ღამეა, ძმა. კაცის შვილი არ იცის რამდენი ხანი ვიყავით აქ. სა ხარ? მოიაგრე ძმა. ეს ჯვარი რაა ძმა? კაი, წამო ახლა დავიძინებ მე. მოი. როგინი გვაქვს ღამე? ვსიო. გათინდა. ახ, ბიჭო. აი სად გაფუჭებულია მგონია. დადგი აქანე, აქანე რადგან ხარ? ბიჭო. დადგი აქანე. რა? აა, მანდ. ძმა. ძმა, ამ დეტექტივები მეცა დავთქვა. დეტექტივები ხო ვართ? ხო და წამო ძმა, გამევიკვლიოთ. ამაგალითად არ გამოგვიკვლიოთ, აი ამ სახლის ძირში რა არის. What the პროსტა ჩავთხარე და თორჩებია. დიდი არაფერი არა. ძმა, ფერი არა. მ, რა სისხლის იგინი. აი. მათ ნამოხლი. ეს სისხლი. ბიჭო, ამ უფლებებს ლუკა, ორი წუთი დამაზღვივე ლაბორატორიაში ჩავალ რა, რაღაცებს ვნახავ მაინც. ბიჭო, ეს ჩიპი. რა ვიცი რა, გამევიკვლიოთ არა ვიცი. ძმა, ის ტიპი ვინ იყო? ეგ ხომ არაა ძმა მკვლელი? არა. ი რა ქვია, სოფლელი ჯერ გეიკითხება და დანით პირდაპირ. ხო? ვახ, ეს ვინაა ძმა? ბიჭო. მე ვხედავ თუ მიკავშებები. ფრინავს ბიჭო. მიკავშებები ფერი მინახე. ჰალუცინაციები ხო არ დაგვეწყო ძმა. მაინც მე ვარ. დაგვეწყო არა დაგიწყო. მე ვარ. ბიჭო, დაახლოებით ეს არის ცხოველის და ადამიანის სისხლის ნაერთია, იმიტომ რომ ესეთი მუქი ფერის სისხლი აქვს საერთოდ ადამიანს. ბალახის მჭამელ ადამიანს, ნუ ძუძუმწოვრებს. ბალახი მჭამელ ადამიანს, ხო? ნუ, ცხოველს. ხო რა. ახ, ძმა. მუსიკა წა. კაროჩე, იგი რა ქვია, აგერ მე ამას. ვაბშე მე ამ ბაზის არ გამიკვირდება რომ ამ ბაზას სხვა იგიც ქონდეს რა. შესასვლელი. კაროჩე, მე ხანი რათა საფრავს იმაშოვი. რას? საფლავს. ამოთხარე საფლავიც იქნა არის. თითი რა. ვახ, ძმა, მანქანა არა მგონია რომ რამე იყოს. რაც რა უნდა ვიპოვოთ უეჭველი. ყველა ვარიანტში. რატო ყველა მიდიხარ? ძმა, გრეველიო, ჩემი გრეველი. ვახ, ვახ, ბიჭო. რა მოვკვდი. დიდი წარმატება მიწახნვა აღწიო. რაღაც დატოტნება და მიმოცლენა. ანუ, ე, რატო რა აქედან ამაღლა ფინალის. რა? აქედან რა ვერ მიდიოდი. მე მე ამის ქვეშ უნდა ნახო რაც რთულა. მა ნახე. არა. Come on. წევეში და ვერ მაინც უღერთ იმას რა ქვია. ჯიმში ეყარ. ჯიმი ქვია და არა ჯიმში. რა, ამ ჯიმში რა გავჩი ახლა ისე მაშინ იყვან მე. მე ვისვენებ. ლუკა. მოვიაგე. ბიჭო. ეს რა? რას ვანახებდი? გეიხივი ძმა ხეზე. ეს ხომ იმედი არ მეჩვენება. შენც ხედავ, ხო? შეიძლება მას. დროზე წაი ძმა. კაი, მოდი ვისვენებ. მოდი ვისვენებ და ეს გადაღლილი მეზრველი ალბათ. რა ჩამევედით ქანი. აუ ჩამოვედი ძლიერ დახაწევედი ჩავაბაროთ. შენ ხომ მომეცი ყველა სამხილი მე? ე. დანარჩენი გემზე ხო დატიე? ნუ ჩვენი არ მოვიდა რაც ხარ. მე ხმალი დაიგე მანდები არ უნდა ჯახ. ძმა, აი მოქალაქეები მაგალითად დებილები არიან რა. აბა. ჩვენ ჯიმში შედი ნახოთ. აუ ბიჭო, აი არ თქვა, თორე გაგვათავისუფლებენ სამსახურიდან. აუ აუ. ბატონო ლეიტენანტო. ლეიტენანტო. ეს ხო, კი. რანდა ისინი თორემ ერთანი გაშლი აღარ. ოპა. ხო, გამარჯობა. აა, რა ხდება? არაფერი, მეც დეტექტივი ვარ და ჯიმთან მოვედი რაღაც სასათხოვად. აა, ბიჭო, რამ პრობლემა ხო არ გაქვს? რატო ვერ წამ ჩემ მეგობარს? არა, მისცემა მინდოდა. შენ რა საქმეზე მუშაობ ახლა? მე დეტექტივი ვარ. ხო და რა დეტექტივი რო ხარ, რა საქმეზე მუშაობ? არა, რაღაც მკვლელობებს ვიძიებ. ლუკა? ზედმეტი დეტექტივი არ გვაწყენდა, იმედია. მე არ ვენდობი ძმა. არ ენდობი? მოდი რა ვქნათ, იცი? ეხლა მივდივართ სასტუმროში. მერე? წამოვყევი და იქიდან განვიხილოთ თემები ჩვენ რაზე ვლაპარაკობთ. გესმის? კარგი. წამო. მე ვიძე ჩემ სახლში მივდივარ, სადაც ჩემი ბებია და ბობო ცხოვრობს. აი ბიჭო, წამოვიდი ახლა შენ. სასტუმრო არ მინდა მე. აუ, ლუკა. დეტექტივი, იმიტომ ხო შენ იგენს უნდა ენდო. თქვენ ალბათ სოფლელი ხართ, ხო? მომისმინე ჩემო ძმაო. სოფლელი ხარ შენ? სოფლიდან ჩამოსული მაგას გულისხმობ. ხო, კი. ცოტა თან მიდიხარ. ვა, ხა რა ხდება? გაჭირვებულ სახლში. გაჭირვებულ სახლში კი ბაზარი არა, მაგრამ აქ ცოტა ხანი უნდა გავჩერდით ახლა. მოდი. იქ ლოგინში სამი კაცი. არა, მე ვიქნები ლოგინზე, თქვენ იყავით მასე ფეხზე. არა, შენ რა ხდება? რა მკვლელობებს იძიებ ნორმალურად რომ გვითხრა? ნუ, წინა მკვლელობა გამოვიძიე, მაგალითად ქალაქში ვიყავი, სადაც სამი კაცი მოკვდა. ერთმა ტიპმა მოკლა ეს ყველა ერთი. მოდი ახლა ჩვენ ეგ სამი კაცი, მე ეგ სამი კაცი ჩვენ იმ მისიაზე ვართ ახლა წასული, მარტო ერთ ოთახშია. ხო, ხო. ხო და ახლა უყურე ჩვენ რა მისიაზე ვართ. ჩვენ საქმე ეხება სერიულ მკვლელს. ანუ, აბა ბიჭო, გაჩერდი, ეთაგი დაბრუნდა მეხლა. ანუ კაი, არ შეიდი ძმა. ხო და მე ხო ვიქნები საჭირო. კაი, სერიულ მკვლელს ეხება რა, ესე იგი საქმე. ხო და მუტაციებს და რაღაცებს ატარებს, ექსპერიმენტებს, კაროჩე. ხო რა, ასე როგორ აგიხსნა? ნუ თუ წამოგყვებ, მაგრამ უნდა უი, ბოდიშით სახლი რო შემოგიჭირი. ვილიჯერების და თუ შეიძლება ზომბების შემოტევა. მოი ბიჭო! აი მაშინ. всё, მოკვდებით ახლა. უშალეთ. ვა. მალადეც, დეტექტივო. თქვენი სახელი? ჩემი სახელი ნამდვილად გიორგია. აა, კარგი, ბატონ ოხ ძმა. შემო, გიო, შემო. გიო! არა, მე აქ ვერ გავრისკავ. დაცვები სად არიან? აა აი მე ყველაფერი გემზე დავტივე, ამიტომ ბოდიში ვერ დაგიხმარებ. ნუ მე დეტექტივი არ ვარ, მაგრამ მე უფრო ის ვარ, მე უფრო რა? ვახ! იმენა შეტევებია ძმა. მე ექსპერტი ვარ. ასე სკალები ჩავხუროთ. კაროჩე. ესე მადლობა რომ გვეხმარები. ნუ არაფერს. მეც დახმარება მჭირდებოდა. ზუსტად სამი კაცი მინდოდა, მაგრამ ორიც არ არის სულ. კაროჩე, ანუ მივდივართ ხო ჩვენ საქმეზე? იმენა მე ჩემ და ლუკას საქმეზე. მე ჯერ თქვენ ორს დაგეხმარები და შემდეგ თქვენ დამეხმარეთ. აა კარგით. ისე შენი ID მანახე რომ ნამდვილად დეტექტივი ხარ. და სახლში დანარჩა. მანახე? აა, აგერ. ჯიბები მან ჯიბეში გექნება. აა, ასე. აჰა, აი, ეს არის. მე წევედი ბიჭებო, ბებია ჩემს მივინახულე. კაი, მიდი. კაროჩე. ხაუ, და მე ვიბინც მასა და ბებია ჩემი ჩემი. ჰე! ო, ჩემი ამა რამდენი ზომბი ხართ? ჰე! ლუკა. ხო. სად ხარ ბიჭო? ბებია ჩემი დამა. აუ, მივდივარ. მიგონება ვიცოდე. მოდი აქ, მოდი აქ. აა, უყურე. აგა, მინდა გითხრა რომ არანაკლები ხდება. ძმა, ვინ ზომბების წავალ, ბატონ ჯიმს წავიღებ. ზომბების შემოტევა არ არა. ვახ, სად წევიდ? ახ ჩემი. ეგ აქ. გიო. აუ, მიდა. ერთად წავალ, წამოდი. ბებიასთან მევედი აგერ ლივს. ერთად წავალ, წამოდი. წამ. აი ეს ბებიასთან ძმა აი სადაა? აუ, აუ ჩემი და მავიწყდა ძმა ბებიასთან რამდენი ხანია არ ვყოფილი. ჩვენ ბატონ ჯიმთან მივალთ ახლა იქამდე. გიო, მოდი. მოდივარ. ისე შენი სახელი ბატონო? საბა. ბატონო არ მინდა, ექსპერტო და საბა და აგერ, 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 აგერ რა მოდი. აგერ უკან, შეშ. ნახე გაქრება თავისი და ექსპერტიზას გადაეცემა რა. პრესას უფრო სწორად. აგერ აქეთ. კარგი, წამი. ესე იგი, ძმა, მთელი სახლი უნდა გქონდეს. ოკეი, არ მოაჩლინ. აი, ჩვენ ნაწილი წავიდეთ, ლუკა, ლუკას მივაგებთ. მოხონდის. აუ, კარია ხარ შენ. წამო ჩვენ ნაწილი ლუკას მივაკითხოთ. და ძმა ბებია ჩემის. ბიჭო. აგერ ძმა. ეს რა? ტორტიჩ. ბებო, მადლობა. მაკან ჩვენ ჩირაღდანები წევიღოთ, მეტი აფერი არ გვინდა, მაინც არ გაგვძევართო. ბაბუას ჩირაღდანები მგონია. ჩირაღდანებზე აფერს არ გვეტყვიან. კაროჩე, წავადით რა. აი, კაცო, ჩვენ დრო ვერ ჩავშლით ახლა გუნდში და წავიდეთ სანამ დაღამდება. წავიდეთ ეხლა ჯობია. წამო, წამო, ლუკა. სა ხარ? აგერ მე ბებია ჩემის გამოცვა ნამცხვარს ჭამ. რა ნამცხვარს? წამო ბიჭო. მოდი ვარ რაღაცა ხომ არ საქმე არ იცდის, ხო იცი? ხომ არ დაგაყენებენ. მოკლედ გიო კურიოზი უნდა გითხრა რა, პირველად რომ მივედით იმ სოფელში, ხო იცი? გესმის? ხო, ლუკა ხომ არა დეტექტივი? და ლუკამ ხომ უნდა გამიიძიოს და ხომ უნდა იპოვოს მთავარი დეტალები. და მთავარი დეტალები მე ვიპოვე. ანუ შენ უფრო ხარ დეტექტივი. ნუ იმ შემთხვევაში კი, მაგრამ ჩემი უფრო სისხლის და რაც ხა იმ ფერი საქმეა. ან შედარებით ლუკა არის. ხო რა. ცუდი დეტექტივი, კი. მე არ უთხრა თორე გლახავს. კარგი, წავედით. აგერ ნავი. ჩავდეთ ნავის და შუაში არის ჩვენი დიდი გემი რა. წავედით. ვახ ბიჭო, ჩამევედით? აბა რა, ესეც ჩვენი ანი გახდა. დროშა, ბანერი როგორ მოგწონს? ნუ, კარგია. აა, ჩემს საყვარელ ფერებშია. წამო, წამო. აქ ისე ძალიან ცივო მახსოვს. კი, კი. კი ძირში ხარ ვიცი აბა. კი, ძირში ხარ, ბიჭო. ნუ, შენ ჩვენი ძმაკაცი ხარ დღეიდან. წამო. აბა. ამას უყური აქ რა ხდება? შენ თვითონ გაეცანი რა. მისახაჩი კი ამის მაგას, მაგრამ მე რაც ხე ჩვევარება. აბა, სა ხარ? გიო. მოდი რა, მოდი რა. აი ძმა არ დამინახე აქ. მოდი აქ. აქ უყურე. ეს რა? ეგ არაფერი არა, მთავარია. წამო აგე. წამო, წამო აგე. აგე ნახე შეხედე. ეგ არა ბიჭო, მთავარია ნახე, წამო. ეს რა? ეგ არის ჩემი აქლემის ხორცი. აქლემის ხორცი. ხო, წამო. აქლემის ხორცი. ეგ არაფერი არა რა, ეს აქლემის ხორცი და ეგ წამოყვები შენ. წამო, წამოთ. მთავარი უნდა განახოთ. იქ შეშლილი მანიაკი. მე შევალ ამას დავდგამი. ეს სასაფლაო? ჩამოდი აქ, მაგ სადაც მე წამოვიტეხოთ აქ მანე. ეს რა ისა ეხლა? საიდუმლო გაზაა? ჩამოდი. აქ რა ხდება? ეგ არაფერი ეს. წამოდი. ეს რა? ხო მაგარია. მე ხანე იმას ვერ გამო. ლუკა. ლუკა, ჩამო. მოდი ხარ. ეგ ლაბორატორიის მსხვერპლები. აი. რავი. ხო, აქედან ჩვენ თქვენი დროც მოვა. აქედან ჩვენ გავიქეცით, ჩვენ ვიყავით ჩაკეტილი. ხო. ეგ არაფერი, წამოდი, კიდე მთავარი. პროსტა სუნთქვა შეიკავეს თუ სისხლის სუნი არ გიყვარს. მოდი დროს. რა ცოტა ტუნელია გაკეთებული. არა, არ მე რა უნდა გავიაროთ? არა, შემო, შემო. ის რა ხდება? თუ ჩავკეტავ, არ ვიცი. საერთოდ აქ რა ჟენდება ხდება? მაგას მიკითხე. ვერ მივიდი. ამოხვალ, ამოხვალ. ერთი დავაშლებ წყალს. ლუკა დააშლე წყალი. უძლივს. ამას უყურე. თუ სისხლის სუნი ო, იქ რა ჯანდაბა ხდება? ეს არის ჩვენი მე წევედი ძმა იმას რა ქვია. მას დავდგამი. რა? წამო მალე, წამო, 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 არ გინდა. დამიჯერე არ გინდა. ჯვარი ხარ? წამო, წამო. აქ. მოდი ხარ? ვერ მოდი. ამოვდი. მოდი. გეხმარე. მიდი ამო. წავიდა. ეს მატანის ქვეშ არის? ხო. ეს შემთხვევით გავთხარი რა. აი რა ქვია. დავისვენოთ. ამდენი ხანია ბიჭო, 3 საათი მარტო, 3 საათი მარტო, რა ქვია, იმიდან, რა ქვია, ნავსადგურიდან გამოსვლა გვჭირდება და მერე 12 საათი გზაში, ძმა, და გვაღამ. მოი აგერ, საბა. ნუ. ჩემი საყვარელი სასმელი. ოპა, მაიტა ლუდი. მოი, დაგა. მომე. აი არ მსაყვარს მენაკაი. აა. ე. მოდი ახლა წამო იქნე დავშლით. წამო, მე ვიცი სად არის. აი იქინე ლუკა. სადა? აი იქ მეორე მხარეს. იქინე. აა ხო, კი სახლი რა? ხო, ეგ ანუ აქ მზადდებოდა ელექსირები რა. წამო ეს ანუ სოფლელების სახლია. წამო. ნუ ესეც სიტყვა ჭკუა ალბათ. წამო ლუკა. მე მოვდივარ. მაგერაი. ამას უყურე, ეს არის ანუ რა გითხრა ახლა. მომთაბარე ადამიანების ბანაკი ხო ლუკა? კი. აქ ან ნაღმები და რავი რა, ალმასები და რაღაცები იდვა რა. მე რატომღაც ვაჭრების მეგონა. ხო, ვაჭრებისაც. მე ტორტი, მოვიდა და ლუკამ შევჯამეთ თავის დროზე. პირველად აქ გავჩერდით რა. მოდი ახლა დავლიოთ და დავისვენეთ. იო, მოდი. ბოლო ნაჭერში ვჯამოთ. ხო, კაი. მოკლედ დავლიოთ რა. მე გაგვიმაჯოს. გაგვიმაჯოს. მოკლედ დავიძინოთ მოიცა რა და ხვალინდელი დღე მე ვიძინებ, ბიძია, თქვენი არ ვიცი. მეც მიგიხარ ლუკა დავიძინოთ. მოკლედ ნახვამდის ბიჭებო.